ბავშვობიდან ვთვლი, რომ წელიწადში 3 ახალი წელი აქვს ადამიანს. ერთი არის 1 იანვარს, მეორე თავის დაბადების დღეზე და მესამე სექტემბრის შუა რიცხვებში, იმიტომ რომ ამ დროს იწყებოდა სკოლა და რაღაცნაირად შეგეძლო თითქოს რადიკალურად განსხვავებული ადამიანი ყოფილიყავი და ამ ყველაფერს ერთი ახსნა ჰქონდა. ახალი წელი დაიწყო. ახლა გადავწყვიტე, რომ ამ სეზონზე 2025 წლის უნდა ვიყო რუსა, რომელიც ძალიან ბევრს მუშაობს საკუთარ თავზე და ასევე სამსახურშიც. დღეს მუშაობ როგორც ფოტოგრაფი, მაგრამ ფოტოგრაფის გარდა კიდე დედას უნდა დავეხმარო და 1000 რაღაც ვქნა. ყველის დაფა, საჭმელები, რაღაცეები არის ერთ-ერთი მსხვილი კომპანიის კორპორატიული, იქნება აქ ივენთი თავისი კონცერტებით და მასტერკლასებით და ვიმყოფებით ეთნოგრაფიულ მუზეუმში. იმდენად ლამაზი აქაურობა, ახლა ჯერ მორთვის პროცესშია. ძალიან კარგი უნდა იყოს წესით ყველაფერი გადასაღებად. დღეს გადაღების შემდეგ სადღაც ღამის 2 საათი იყო, რომ დავიძარი სად დადის მთელი თბილისი და თან სხვენია, მაგრამ სულ იქ არის ცეხში. წავედი ცეხში და მას შემდეგ აღარავის აღარ ვუნახი ვარ, იმიტომ რომ მეორე დღეს უკვე ისეთმა ვირუსიანმა გავიღვიძე კანკალით. კონტაქტზე აღარ გამოვსულ ვარ ძალიან დიდი ხანი. და ახლა რადგან გამოვჯანმრთელდი, როგორც იქნა, ოღონდ მართლა მეტყველებიდან დაწყებული რაღაცების კეთება ჯერ კიდევ მიჭირს, იმდენად უენერგიოდ ვარ. გუშინ მე და გია ვიყავით პარიზ ტეხასის სანახავად ჩვენ საყვარელ კაფეში. და დღეს გადავწყვეტეთ, რომ წავასულიყავით ბაკურიანში და ბაკურიანში რომ მოდიხარ რა ხდება? მიდიხარ ფორიაში. და წესით თუ მოვასწრებთ რიოს პიშკებსაც შევჭამთ და ძალიან ველოდებ. ძალიან ცუდია. ამ ვლოგს ვიღებ ერთი თვეა და საბოლოოდ იქნება რაღაც 10 წუთიანი ვიდეო. დღეს არის 30 ოქტომბერი, ჯიმიჩუს მე-6 დაბადების დღე და ტრადიციულად უნდა აღვნიშნოთ ჯერ სამსახურში სხვა ძაღლებთან ერთად და მერე უკვე სახლში სტუმრები დაგველოდებიან. ხო და სანამ გადავალ სამსახურში და დავიწყებ მორთვას, რომ მერე ბავშვი მოვიდეს და იზეიმოს, იქამდე ძალიან მინდა განახოთ ჩემი დამზადებული რეცეპტების წიგნი, რომელიც როგორც იქნა დაიბეჭდა და ვიდეოს დასაწყისში რომ ვთქვი რაღაც პროექტებზე დავიწყე მუშაობა თქო. პირველი იყო ის კორპორატიული, სადაც ფოტოგრაფად ვიყავი, მეორე არის ეს რეცეპტების წიგნი და მესამე ასევე ძალიან საინტერესო სტიკერები გავაკეთე ბლენდის რესტორნისთვის ჰელოუინის თემატიკით. მაშასე ქალბატონებო და ბატონებო, წარმოგიდგენთ ჩემს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ნამუშევარს, რომელიც არა მხოლოდ მიყვარს, არამედ მიამაყება
მეიმედება და ძალიან მინდა რომ თქვენც ეგრე მოგეწონოთ. ტადან! რეცეპტების წიგნი თავის საყიდლების სიის ამოსახები ფურცლებით. შეხედეთ. ყველაფერი მე გავაკეთე, აბსოლუტურად ყველაფრის დიზაინი გავაკეთე მე. ყდა, შიდა ყდა, ეს დღიური ეკუთვნის და უკვე ფურცლები. ყოველ ფურცელი არის თითქმის ერთმანეთისგან განსხვავებული, სამი ვერსია. ყველაზე მეტად მიყვარს ეს სპაგეტი თავისი соусებით და პომიდორით და ასევე ამ დღეურს აქვს ასეთი ჩანართები, სხვა რჩევები. ინგლისური სწავლა რომ დავიწყეთ და ყველამ გავიგეთ სიტყვა hooray! აი ზუსტად ეგრე ვარ hooray! hooray! არ ვიცი, მაგრამ აი ზუსტად ეგრე პატარა ბავშვით მიხარია. hooray! წავედით ახლა და hooray party უნდა გავაგრძელოთ ჯიმიჩოს სახელზე. ძალიან მაგარი რაღაც გადამხვდა რამდენიმე დღის წინ და იმდენად მინდა მახსოვდეს ვიდეო უნდა ჩამეწერა და მომეყოლა. მაგრამ თან იმდენად მერიდება მოყოლის, რომ არც ჩემ მეგობრებისთვის არ მithქვამს დიდად, არც ინსტაგრამზე გამოვაჭენე, რომ იცით რა მოხდა, ან რაღაც რას ბუნებრივად ვიზავდი ყოველთვის. აი 50-50-ზე ვარ, რამდენად მინდა რომ მოვყვე და რამდენად მინდა რომ ჩემთვის შევინახო. ერთ ძალიან ჩვეულებრივ საღამოს სტორიში ვდებ Blood Orange-ის ძველ სიმღერას, რომელიც მხოლოდ YouTube-ზე დევს და წლების განმავლობაში პერიოდულად ვამოწმევ Spotify-მ დაამატა თუ არა, მაგრამ ნუ უშედეგოდ. და ვაწერ რომ how this song is not on Spotify. და ვთაგავ Blood Orange. დილით ვიღვიძებ, მეორე დღეს შაბათია, არ ვმუშაობ, მაგრამ რატოღაც სამსახურის ლეპტოპი წამოვიღე და გადავწყვიტე რომ რაღაცები გამეკეთებინა, კაი ინსტაგრამზე შევალ ბარემ ლეპტოპით და უცებ ლეპტოპში ჩანს რომ მაქვს ერთი message request-ი, რომელიც არ ჩანს ჩემს ტელეფონში. და ვერ ხვდები ვისი არის სკროლავ და ესე მაგვერდები რომ ვინ მომწერა და Blood Orange-მა მომწერა. ეს როგორც არ ვიცი, აი, კაი ძველი მეგობარი რა, where did you find this? Ha. და რა ვიცი. მეთქი რა ხდება? Blood Orange. Spotify-ში top 5 არტისტში თუ არა, top 10 არტისტში არის. ბოლო 2-3 წელია ეს ადამიანი. ჯერათ რომ კაცი რომელიც მღერის Champagne Coast, უცებ წერს, ეს ვიდეო სად ნახე? წერ რომ how am I even supposed to answer to this? I'm starstruck. You should be proud. Your early work is already so cool. იმიტომ რომ ძალიან მაგარია რაღაც 15 წლის წინანდელი სიმღერა, ისეთივე ხარისხის რომ გაქვს, როგორიც დღეს, როცა ერთ-ერთი ტოპ არტისტი ხარ. მორჩა, მეტი რაღა უნდა მიპასუხოს. ხახნა მიპასუხო. ის ორი მესიჯი, რომელიც ცალ-ცალკე მივწერე, ერთი, ფაქტობრივად კომპლიმენტი და მეორე ის, რომ რა უნდა ვუპასუხო, არ ვიცი, ცალ-ცალკე ერთი დამიჰაჰავა, მეორე დამილაიქა და მწერს, რომ That's crazy, thank you, ძახილის ნიშნები რაღაც. არ ვიცი რა უნდა ვუპასუხო, წერ გულებს და ეს გულებიც კიდევ დამილაიქა. და იცით ამ დროს რაზე ვფიქრობ და საერთოდ რატო ვყვები ამ ამბავს, რომ ასე თუ ისე ხო ყველაფერი შესაძლებელია, რომ მართლა კომუნიკაცია გქონდეს იმ არტისტთან, რომელსაც ზიხარ, რომ გეტირება და ეს ყურსასმებით უსმენ და ცუდად ხარ და აი ეს ყველაფერი შესაძლებელია და მე ამ დროს რა შვები? თბილისში ვცხოვრობ და მუშაობ სარეკლამოში და დამლაგებლობის კომპანიაში. ერთი 10 წუთი ვიჯექი და მეცინებოდა, აი ყურებამდე მეცინებოდა, რომ რეიბი შეიძლება სამყაროში მოხდეს და შენ საერთოდ რას აკეთებ? რატო არაფერს არ აკეთებ? ყველაფერი შეიძლება რომ გამოვიდეს. დღემდე რამეზე თუ ვტირი, იმიტომ კი არა რომ არ გამომივიდა, იმიტომ რომ ერთი სული მაქვს გამომივიდეს და ვერ ვითმენ, იმიტომ რომ გავჩდი რაღაცნაირად თუ გრძნობდი, რომ უფრო მეტისთვის დავიბადე, რომ აი ვარსკვლავიც უნდა დამეპყრო, ძალიან ცნობილიც უნდა ვყოფილიყავი, ის უნდა მექნა ესეც და
არ მჯერა უბრალოდ არც ერთ ცხოვრებაში სხვანაირი ვიყო. და რადგან ზუსტად ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იბადება მსგავსი ოცნებებით და წინასწარმეტყველებებით საკუთარ თავზე თუ ვინ უნდა იყოს ის მომავალში, აი ამ ამბის მთავარი შინაარსი იყოს ის, რომ თუ ესეთი მარტივი რაღაცები არის შესაძლებელი, ესე იგი აბსოლუტურად ყველაფერი შეიძლება ასე მარტივად მოხდეს. თურმე რა ძალის მოცემაც არ შეუძლია ფსიქოლოგს და ფსიქიატრს რამდენიმე თვეში, იმ ყველაფრის გაკეთება შეუძლია Blood Orange-ის ერთ მესიჯს. ამინ.